გამოღვიძებისა და სულიერი განვითარების გზაზე აბსოლუტურად ყველა ადამიანი იჭედება ერთ ადგილას, ბევრი ადგილას იჭედება, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ეს არის და ამაზე იყო მოთხოვნა Instagram-ზე ჩვენ შინაურულ ჩატში, ძირითადად ეს თემა აინტერესებდათ ადამიანებს. ამიტომ ეს დღეს განვიხილავთ სულიერებასა და მატერიას შორის ბალანსზე, სადაც შეიძლება რომ ადამიანი დაიკარგოს სულიერი განვითარების დროს მატერიასთან მიმართებაში, რატომ იწყება ხოლმე მატერიალური პრობლემები, როდესაც ადამიანი სულიერების გზაზე მიდის და მართალია თუ არა, რომ ყველა სულიერი ადამიანი მატერიას უნდა მოწყდეს, სადღაც ღრუბელზე დაჯდეს და ყველანაირ ფულზე და სხვა გემრიელ მატერიალურ რაღაცებზე უარი უნდა თქვას. ჩენელინგის განმავლობაში რამდენიმეჯერ ვახსენე 5D და 3D ცნობიერებები და შემომაქვს ეს ტერმინები. რა თქმა უნდა, ჩენელინგის განმავლობაში დაახლოებით არის განმარტებული, თუმცა სიღრმისეულად არ არის განმარტებული, რას გულისხმობთ და რა იგულისხმება ამ ცნებებში. და თუ ზოგადად ამ ცნებებზე 5D სიხშირეზე გადასვლაზე, მატრიციდან გამოსვლაზე გაინტერესებთ მეტი ინფორმაცია, შეგიძლიათ რომ წამომყვეთ Instagram-ზე, subscriber-ებისთვის იქ ჩვენ გვაქვს ძალიან სისტემატიური live ჩართვები, სადაც გვაქვს ლექციები და ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ 5D სამყაროში, 5D სიხშირეზე, როგორ გადავიდეთ 5D ცნობიერებაში. ახლა უკვე ერთი ეპიზოდი დევს, რომელიც ეხება 5D ცნობიერებაში მატერიალიზაციას და თუ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ შემოერთდეთ ჩვენს გუნდს, ვინც ვზივართ და ამ ყველაფერზე ვსაუბრობთ, გვიხარია, ვაკეთებთ პატარ-პატარა მედიტაციებს, არც ისეთ რთულს, რომ ადამიანს დაეზაროს და არც ისეთ მარტივს, რომელიც ადამიანს რეალურად არაფერს არ მისცემდა. მატერიისა და სულიერების ბალანსი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა და ამისთვის არ გჭირდებათ ძალიან ბევრი მედიტაცია, ან ძალიან ბევრი ვარჯიში, ან ძალიან ბევრი იოგა, ან ძალიან არ ვიცი, ბევრი აშრამში ცხოვრება და ბევრი ტაძრის მონახულება. საერთოდ არის ეს აუცილებელი, ეს ყველაფერი უბრალოდ არის დამატებითი ხერხები, რომელთაც შეგიძლიათ რომ ეს გაიაროთ და დაეხმაროთ თქვენ თავს. ანუ რეალურად 5D ცნობიერებაში გადასვლა არის მხოლოდ უპირობო სიყვარულისა და მადლიერების მდგომარეობაში მუდმივი ყოფნა და თანამყოფობა. ეს მართალია შეიძლება თავიდან ჩანდეს, რომ ცოტა რთული გასაკეთებელია, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანმა ყოველდღიურად და ყოველ წამს ეს მდგომარეობა შეინარჩუნოს, მაგრამ ასე არ არის და აი Instagram-ზე ჩვენი პროგრამის მეშვეობით სწორედ ამის დანახება მინდა ადამიანებისთვის, რომ ყოველდღიური პატარ-პატარა მუშაობით და ცნობიერების შეცვლითა და გაფართოებით ეს ნამდვილად შესაძლებელია. ცოტა ხნის წინ დასრულდა ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო კურსი, მე ვთვლი, რაც კი აქამდე ცხოვრებაში გამიკეთებია და ჩამიტარებია. კურსი ერქვა Red Pill, რაც ალბათ ვისაც გიყვართ ფილმი მატრიცა, მიხვდებოდით რას ეხებოდა. ეს არის წითელი ტაბლეტი, რომელიც იყო მატრიციდან გამოთიშვა და სრული ტოტალური გამოფხიზლება. იყო ძალიან ინტენსიური კურსი და ამ კურსეც ბევრი კომენტარი იწერებოდა მატერიასთან დაკავშირებით და ბევრი ადამიანს ჰქონდა ეს კითხვა, რომ კარგი ეს გავიგეთ ბატონო, როგორია 5D ცნობიერებაში ყოფნა და სიყვარულში, მაგრამ იმას რა უყოთ, რომ გადასახადები გვაქვს გადასახდელი და ფული უნდა ვიშოვოთ, იმიტომ რომ იქ ბავშვი გვყავს, ოჯახი გვყავს, ვალდებულებები და ასე შემდეგ. ხო და სწორედ ამაზე და ამ მიზეზთან გამომდინარე, გადაწყდა, რომ განგრძობითი ფორმა ქონდეს ამ ყველაფერს და გესაუბროთ რაღაც სისტემატიურობით, იმისთვის, რომ მაქსიმალურად მეტად შევძლოთ ამ ცნობიერებაში ჩვენი თავის შენარჩუნება. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს ესეთი კანონი ამ მატერიალურ სამყაროში, რომ თუ რაღაცა ენერგიას ჩადებ, იმ მდგომარეობაში შენ თავს შეინარჩუნებ. როგორც ვარჯიშია, ხო, თუ სისტემატურად ვარჯიშობ, სისტემატურად შეინარჩუნებ ფორმას. ასევე არის 5D ცნობიერებაში საკუთარი თავის შენარჩუნება, ხო, რაც უფრო მეტად ვიქნებით, მეც ვისაუბრებთ, მეტ რამეს განვიხილავთ, მეტ პატარ-პატარა მედიტაციებს გავაკეთებთ ცნობიერებას, მეტჯერ მივცემთ საშუალებას, რომ აღიქვას ეს მდგომარეობა, მით უფრო ადვილად გადახვალთ და გაგიადულდებათ მანდ ადგილის დაფუძნება, იმიტომ რომ გადასვლა მარტივია, ხანდახან ადამიანს ესე სპონტანურადაც შეიძლება ქონდეს უპირობო სიყვარულის გახსნა, უცებ გულის ჩაკრაში სიყვარულის მოზღვავება და უპირობო განცდები, მაგრამ იმისთვის, რომ ეს სპონტანური კი არ იყოს, არამედ იყოს სისტემატიური და მუდმივად ასეთ მდგომარეობაში იყოს ადამიანი, ამისთვის აუცილებელია უკვე გარკვეული ძალიან პატარა ტექნიკები, რომელიც დაგეხმარებათ, რომ მუდმივად ამ მდგომარეობაში გამყარდეთ და გაჩერდეთ.
ხუთე ცნობიერებაში ასევე იცვლება კანონები და აღარ მუშაობს სამი და სამყაროს კანონები. შესაბამისად, ვისაც მატერიალური საკითხები გაქვთ კითხვის ნიშნის ქვეშ და უკვე ხუთე ცნობიერებაში შედიხართ ხშირად და იმყოფებით და ხვდებით, რომ სამი და კანონები აღარ მუშაობს და არც მანიფესტაცია არ მუშაობს, არც ასკეზა არ მუშაობს და არც ბევრი შრომა არ მუშაობს, მაშინ გელოდებით ინსტაგრამზე, ეს ვიდეო თქვენთვის უკვე გამზადებულია ამ ლექციის ჩანაწერი, სადაც მოისმენთ, როგორ ხდება ხუთე ცნობიერებაში მატერიალიზაცია ყველანაირი ძალისხმევის, ბევრი შრომის, ბევრი წნეხის, ბევრი წუწუნის თუ რაღაცა დაბალვიბრაციული ემოციების გარეშე. მოკლედ, გელოდებით ინსტაგრამზე, ახლა კი გიტოვებთ ჩანაწერს და შემდეგ ლექციაზე ასევე ინსტაგრამზე ლაივის საშუალებით გვექნება საუბარი ჩვენს პირად საზღვრებზე, იმიტომ რომ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც უპირობო სიყვარულის მდგომარეობაში შედის, რომ მას ქონდეს პირად საზღვრები, იმიტომ რომ ამ დროს ის ხდება შუქურა და რა თქმა უნდა, ყველა ცდილობს მისი ენერგიის წართმევას და წაღებას. ამიტომაც გელოდებით, ვისაც სურვილი გაქვთ ამ თემებზე ჩვენთან ერთად რომ ისაუბროთ, გაიაზროთ, კითხვები დასვათ და პატარ-პატარა მედიტაციები გააკეთოთ. ჩანაწერში სრულყოფილი ინფორმაცია არის, რა არის ზოგადად სულიერებისა და მატერიის ბალანსი, სად არის ეს ბალანსი, რა შეცდომებს უშვებენ ადამიანები აქ და როგორ უნდა გამოხვიდეთ იმ კრიზისული სიტუაციებიდან, რომელიც აქ შეიძლება ადამიანს დაუდგეს. ახლა კი სესია უნდა მოსვენა უდიდესი მადლობა დონაციებისთვის და ნებისმიერი სხვა ყურადღების სახით ენერგიისა, რომელსაც ჩემს მიმართ არიშურებთ, იქნება ეს კომენტარი თუ ლაიქი თუ გადაზიარება თუ სიყვარულის გამოგზავნა, ბევრი თქვენთაგანი მეუბნება, რომ სუმადლიერებას გიგზავნი და უდიდესი მადლობა და გიბრუნებთ 10ჯერ, 100ჯერ, 1000ჯერ და მილიონჯერ მაგდან ენერგიას, რასაც თქვენ ჩემს მიმართ არიშურებთ ხოლმე. სულიერება და მატერია. სულიერება და მატერია ზოგადად ერთმანეთისგან არ არის გაყოფილი, იმიტომ რომ სულიერება რას ნიშნავს, ხო? მოდი ამის განმარტებით დავიწყოთ და ასევე რას ნიშნავს მატერია. სულიერება ზოგადად რასაც კლასიკურად ვეძახით ხოლმე სულიერ განვითარებას, ხო? რეალურად ნიშნავს მხოლოდ ერთ რაღაცას. რომ ადამიანი, რომელიც თავის სულიერებაზე ზრუნავს, ის არის უფრო მაღალი სიხშირეებიდან დედამიწაზე მოსული. და ის ცდილობს, რომ უკვე მატერიალური სხეულით და მატერიალურ სხეულში მისი ცნობიერების მობილიზაციით გაიხსენოს თავისი მაღალი, ანუ უმაღლესი მესმდგომარეობა და დაინტეგრიროს და კავშირი გააბას მის უმაღლეს მესთან. უმაღლესი მე შეიძლება იყოს რამოდენიმე და ნებისმიერი სიხშირე, რომელიც ბიოლოგიურ, ფიზიკურ ადამიანზე მაღალი არის უმაღლესი მე, ხო? ანუ მაგალითად ადამიანი თუ დედამიწაზე ჩამოვიდა მაგალითად 9D განზომილებიდან პირობითად სული, ხო? მაშინ და ადამიანი არის 3D განზომილებაში, ვთქვათ ამ ეტაპზე, მაშინ მისი უმაღლეს მეს წარმოადგენს 5D-დან ზევით 5, 6, 7, 8 და 9 განზომილების თავის სულის სიხშირეები. შესაბამისად, სულიერება, როგორც ასეთი კლასიკური გაგებით, რასაც ეძღვნება ნებისმიერი სახის მედიტაციები და პრაქტიკები, ამ ყველაფრის მიზანი არის ერთადერთი რამ, რომ ადამიანმა გაიხსენოს თავის ბიოლოგიურ სხეულში, როდესაც ის მოვიდა მატრიცაში და გაიზარდა მატრიცაში, ამ გარემოებაში გაიხსენოს თავის სულის სიდიდე, რომელიც სიხშირდანაც არის ჩამოსული და ამის ინტეგრაცია მოახდინოს ფიზიკურ სხეულში და მის ცნობიერებაში, მის ენერგეტიკაში. რა თქმა უნდა, აქ არის გულისხმობა მაგალითად 9D ან 8D ან ძალიან მაღალი განზომილებები, რომლის ინტეგრაციაც ფიზიკურად შეუძლებელი არის მატერიალურ სხეულში, იგულისხმება მხოლოდ 6D ცნობიერების ინტეგრაცია მატერიალურ სხეულში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანის არის გასხევოსნებული, თუ ეს მან მოახერხა, რომ 6D ცნობიერება დაერთოს მის ფიზიკურ სხეულზე, მის ცნობიერებაზე და მის ენერგეტიკაზე. ეს არის გასხევოსნების ეტაპი. რაც შეეხება მატერიას, მატერია არის ის ყველაფერი, რაც მატრიცაში გვჭირდება იმისთვის, რომ რაღაცნაირად ვიცხოვროთ, ხო? ჩავიცვათ, ვჭამოთ, კომუნალურები გადავიხადოთ და თუნდაც რაღაცა ცოტა
მნიშვნელოვან და თუნდაც გასართობ რაღაცებზე გქონდეს მატერიალური სახსრები და რესურსები. რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც ჩამოდის მაღალვრცული განზომილებიდან და მოდის მეტრიცაში და მისი სხეული არის მატერიალურ სამყაროში, რა თქმა უნდა, მას სჭირდება, ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, აუცილებლად სჭირდება მატერიალური რაღაცების გამოყენება, როგორც არის ფული და სხვა, ასე ვთქვათ, მატერიალური საშუალებები. ასევე ერთ რამეს დავამატებ, რომ დედამიწურ სულებს სულიერი განვითარების კუთხით ცოტა სხვანაირი პრინციპი აქვს და ცოტა სხვანაირად მუშაობს. დედამიწური სული არის სული, რომელიც დედამიწაზე ჩანასახით დაიწყო ევოლუციონირება. აი რო წარმოვიდგინოთ, რომ მაგალითად არის რაღაცა ვთქვათ რაღაცა ხე, რომელიც არის უკვე ხე, ასე ვთქვათ, მუხის ხე და წარმოვიდგინოთ ნერგი, რომელიც ჩანასახია ხო უბრალოდ, რომელშიც არის პოტენციალი, რომ ის გახდეს მუხის ხე. სულები, რომლებიც მოდიან მაღალი განზომილებებიდან, რომელსაც ძირითადად ჩვენ ვუწოდებთ ხოლმე მოხალისე სულებს, ან კვანტურ სულებს, ან სტარსიც, ან ბევრი სხვა სინონიმი აქვს. ეს ამ სულებს გააჩნიათ უფრო მაღალი ცნობიერების მდგომარეობებიც, ხო? იმიტომ რომ ისინი უკვე განვითარდნენ სადღაც სხვა სიხშირეში, სხვა მატერიალურ პლანეტებზე დაიწყეს განვითარება და მათი სიხშირე უფრო მაღალია. და დედამიწაზე ჩამოდიან სხვა მიზნებისთვის, ხო? მოხალისე სული შეიძლება იყოს გარკვეულ პროექტში ჩართული, რომელიც რაღაცა მისიას ასრულებს დედამიწაზე. ასევე შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც კვანტური სული, მოხალისე სული, უბრალოდ თავისუფალ რეჟიმში იყოს ჩამოსული. მაგრამ რეალურად ასეთ ადამიანებს ყოველთვის ახსოვთ ქვეცნობიერ დონეზე მაინც თავიანთი წარმომავლობა, ხედავენ სიზმრებში რაღაცებს, ან აქვთ ხილვები და ასე შემდეგ. ხოლო დედამიწური სული არის სული, რომელიც იწყებს ევოლუციონირებას პირდაპირ მატერიალურ სამყაროში, ანუ დედამიწაზე და ის როგორც ბოლქვი და ჩანასახი, ანუ იგივე თესლიან ბოლქვი იწყებს ევოლუციონირებას, რომელიც უნდა გახდეს საბოლოოდ ეს მუხის ხე პირობითად. შესაბამისად, დედამიწური სულებისთვის სულიერი განვითარება ნიშნავს იმას, რომ კი არ გაიხსენოს თავისი მაღალვიბრაციული, მაღალ სიხშირის მდგომარეობა, იმიტომ რომ მას ჯერ ეს არ გამოუცდია და იქამდე არ მისულა, არამედ რეალურად განვითარდეს და აწიოს სიხშირეები. ამ ორი, ასე ვთქვათ, სულების მატერიალური მდგომარეობები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. იმიტომ რომ მატერიალური სულის, ანუ მიწიერი სულის მისია და განვითარების გზაზე მნიშვნელოვანი არის ასევე მატერიალური საკითხების მოგვარება. საკითხებისაც კი არა და ამ საკითხის მოსაგვარებლად არის სული ჩამოსული, რომ მაგ რაღაცებში განვითარდეს, როგორც არის მაგალითად იგივე რაღაცა საქმის კეთება, პროფესიონალად ჩამოყალიბება, კარიერა, ფულის შოვნა, მატერიალური რაღაცები ტკბობა, გართობა, ოჯახი, დასვენება, მოგზაურობა და ასე შემდეგ. ანუ მატერიალური მიწიერი სულისთვის უფრო სწორი ტერმინი იქნება. ეს ყველაფერი არის სიამოვნების საგანი და მიწიერი სულის მიზნები დიდწილად არის ხოლმე მატერიებთან დაკავშირებული. უკეთესი სახლი, უკეთესი სამსახური, კარიერა, რომ იყოს უკეთესი ადამიანი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ასეთი ადამიანებისთვის მატერიალიზაცია ბევრად მარტივია ხოლმე ერთი კონკრეტული განხრითა და გაგებით. იმ განხრით, რომ ამ ადამიანებს შინაგანად სწორედ ასეთი მოტივაციები ამოძრავებთ ხოლმე. შესაბამისად, მაგ მიმართულებით ყოველთვის მიილტვიან, რომ უკეთესი გააკეთონ, უფრო მეტი ფული იშოვან. რა თქმა უნდა, ზოგ ადამიანს ეს უკეთესად გამოსდის, ზოგს ნაკლებად. აქაც გამომდინარე იქიდან, რომ მიწიერ სულებზე, დედამიწურ სულებზე მოქმედებს კარმის პრინციპი, რა თქმა უნდა, ასევე თითოეული ადამიანის კარმასაც გააჩნია, ხო? ვიღაცას შეიძლება ძალიან ნეგატიური კარმა ქონდეს, თქვათ კონკრეტულად მატერიაში და რა თქმა უნდა, ნაკლებად გამოუვიდეს ნაკლებად შეეწყოს ხელი ვიღაცას, შეიძლება უკეთესი კარმა ქონდეს და უფრო შეეწყოს ხელი. მაგრამ საერთოდ ჯამში დედამიწაზე ევოლუციონურ სულს თვითონაც სურვილებში და მიზნებში ყოველთვის მატერიალური საგნები აქვს. და მხოლოდ ცოტას ფიქრობს ხოლმე სულიერებაზე და სულიერ განვითარებაზე. ძირითადად უმრავლესობა საერთოდ არც კი ფიქრობს ამაზე. ამიტომ მათთვის ეს თამაში უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ მათი ცხოვრება და მათი ცნობიერება მთლიანად მატერიით არის მოცული. რაც შეეხება კვანტურ სულებს, რომლებიც ანუ სტარსიც, რომლებიც მოდიან უფრო მაღალი განზომილებებიდან, ასეთი ადამიანებისთვის არ არის მაინც და მაინც მატერიალური თამაშები საინტერესო. მატერიალურ თამაშებში გულისხმობ ან ბევრი ფული შოვნას, ან
თუნდაც რაღაცა კარგი სახლი, კარგი მანქანა, კარგი დასვენება და ის მატერიალური გასართობები, რომლებიც დედამიწურ სულებს აქვთ და უნდათ ესეთი რაღაცები არ აინტერესებთ ძირითადად თარსიდებს. აქაც მნიშვნელოვანია გავუმჯნოთ, რომ რა თქმა უნდა რაღაც ასაკამდე შეიძლება სული არის თარსიდი, მოსული არის მეტრიცაში, მაგრამ რახან მეტრიცაში იზრდება, რა თქმა უნდა, ცხოვრების რაღაც ეტაპამდე, სანამ გამოღვიძება დაიწყება, რა თქმა უნდა, მისი ინტერესებიც იქნება უფრო მატერიალური. თუმცა სადღაც სულის სიღრმეში და გულის სიღრმეში აუცილებლად ექნება ფიქრები, რომ აი რატო ვწვალობთ ამდენს, რა საჭირო არის ამდენი შრომა, ფუჭი არის ეს ყველაფერი, უფრო ხედავს სისტემა როგორ მუშაობს, უფრო ხედავს, რომ ეს ყველაფერი უაზრობაა, რომ ამდენ გადასახადებს ვიხდით და ასე შემდეგ. შესაბამისად, სტარსიდი, ანუ იგივე მოხალისე სული ცოტა იტანჯება ამით, იმიტომ რომ მოხალისე სულების კონკრეტული მიზანი მაინც და მაინც ფული, შოვნა და მატერიალიზაცია არ არის ხოლმე როგორც ასეთი თვითმიზანი. სტარსიდს შეიძლება ქონდეს მიზანი, რომ მაგალითად სამყაროში რაღაცა კარგი გააკეთოს, რაღაცა კარგი იმპულსი შემოიტანოს და ამ ყველაფერს მერე მოყვება ფული, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითმიზანი ყოველთვის რაღაცა კარგის გაკეთება არის სამყაროსთვის. და აქედან გამომდინარე, მოხალისე სულებს უფრო უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ მათი თვითმიზანი არასდროს არ არის კონკრეტული რაღაცა მატერიის შექმნა და მატერიის გამრავლება. უფრო სხვანაირად უყურებენ ამ საკითხს. რაც შეეხება ახლა იმ საკითხს, რომ სულიერება და მატერია გაყოფილი არ არის, იმიტომ რომ მატერია არის შექმნილი ენერგიისგან, ხო? და ზოგადად ყველაფერი არის თავდაპირველად ენერგია. შესაბამისად, თუ ადამიანმა მაგალითად ავიღოთ მოხალისე სული ამ შემთხვევაში, რაღაცები გააცნობიერა, გამოიღვიძა, დაიწყო თავისი რაღაცა სულიერი საწყისის გახსენება და უფრო მაღალი განზომილებების თავისი საკუთარი უმაღლესი მეს დაერთება საკუთარ თავთან, საკუთარ სხეულთან და სამდე სხეულთან, ხო? ეს ხდება ენერგიის სახით, ანუ ეს არის ენერგეტიკული პროცესები. და შემდეგ ეს ენერგეტიკული პროცესები უნდა გამოვლინდეს უკვე მატერიაში, ხო? ანუ ჯერ უნდა მოხდეს ენერგეტიკულ დონეზე და შემდეგ ხდება მატერიალურ დონეზე, იმიტომ რომ მატერიალური არის უკვე მყარი, უფრო მყარი, ვიდრე თავდაპირველად ენერგეტიკულად, როცა ხდება რაღაც გაცნობიერებები, ხო? ანუ აი მაგალითისთვის მოდი ესე მოვიყვანოთ, რომ მაგალითად ადამიანმა მოხალისე სულმა, რომელიც მედიტირებს, უცებ გაეხსნა უპირობო სიყვარულის გასაღები მიეცა, გაეხსნა გული, აღმოაჩინა, რომ ძალიან მაგარი არის, აღმოაჩინა, რომ მთელი სამყარო ეს არის და ძალიან დიდი შთაგონება აქვს ამ გამოცდილებიდან. ეს შეიძლება მოხდეს მედიტაციაში, ხო, მაგალითისთვის. მაგრამ მერე, როდესაც ის ამთავრებს მედიტაციას და ისევ იმ მატერიალურ სამყაროში ბრუნდება, რომელშიც ის ცხოვრობს, ახლა მატერიალურ სამყაროში აუცილებლად უნდა გაიაროს გამოცდა. გამოცდა ცოტა ხმამაღალი სიტყვაა, მაგრამ სხვა სიტყვით არ ვიცი როგორ თქვა. გარკვეული გამოცდა, რომ ახლა ეს ენერგია, რომელიც მან მიიღო და რომელიც მან გამოცადა, ეხლა ეს მატერიაში უნდა გარდაქმნას. მატერიაში გარდაქმნა გულისხმობს იმას, რომ მედიტაციაში შენთვის სახშიროზე ხარ წყნარად და მედიტირებ და მშვიდად ხარ და ეს გაცნობიერება მოვიდა, ეს ძალიან ნადვილია რეალურად. მაგრამ როდესაც მატერიაში ბრუნდები და მაგალითად ყავს გარემოცვაში, თქვათ სამსახურში უფროსი, რომელიც ცდილობს შენს ექსპლუატაციას, ენერგიის წართმევას, ცუდად იყენებს შრომის უფლებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და უკვე მატერიაში ხარ, მოდი აბა ახლა ის შენი უფროსი შეიყვარე უპირობოდ. ანუ ეს უკვე მატერიაში უნდა გაამყარო შენ, რაც მანამდე მოხდა ენერგეტიკულად და მოხდა ვთქვათ მედიტაციაში. და სწორედ ეს ეტაპი არის, სადაც უმრავლესობა მოხალისე სული, რომელიც ნელ-ნელა გამოღვიძების გზაზე დგას, ხო? სწორედ მან დიბნევიან ხოლმე და ვერ აკავშირებენ იმას, რომ რეალურად ენერგეტიკულად მომხდარი რაღაცა და ახალი ენერგია, რომელიც მათ თავის სხეულში და თავის ენერგეტიკაში შემოუშვეს, ახლა ეს უკვე მატერიაში არის გასაკეთებელი. ეს დაახლოებით იმას გავს, როდესაც მაგალითად რაღაც გამოცდას ვაბარებთ ხოლმე და არის თეორიული ნაწილი და არის პრაქტიკული ნაწილი. თეორია შეიძლება ძალიან კარგად იცოდეს ადამიანმა, მაგრამ პრაქტიკა ვერ ჩააბაროს, ხო? და შესაბამისად დაახლოებით ესეთი პროცესი არის.
ამიტომ უამრავი მოხალისე სული, როდესაც იწყებს სულიერ განვითარებას, მას ძალიან უჭირს მეტრიცასთან თანაარსებობა და მეტრიცასთან ურთიერთქმედება. იმიტომ რომ რაც უფრო მეტ პრაქტიკას აკეთებს, ან თუნდაც პრაქტიკის გარეშე ადამიანი იხსენებს თავის საწყისს და თავის უმაღლეს მეს, მით უფრო მიუღებლობა და გაუცხობება აქვს მეტრიცასთან და მატერიალურ სამყაროსთან. იმიტომ რომ მეტრიცა მისთვის ზედმეტად უხეში ხდება და ზედმეტად მიუღებელი. იმიტომ რომ ამ მეტრიცაში არის ის კანონები, რომელიც ძალიან მძიმეა, ძალიან ამძიმებს ზოგადად ადამიანს და არის ისეთი გარემო. აქედან გამომდინარე მოხალისე სული, რომელიც თავის თავს მაღალ გაცნობიერებებში ხედავს და აცნობიერებს, მერე ძალიან უჭირს მატერიასთან ურთიერთქმედება და ამიტომ პირველი შეცდომა, რასაც უშვებს, არის რომ ის იწყებს მატერიისგან გამიჯვნას. იწყებს სულიერ ეგოში წასვლას, რომ აი მე ნახეთ რა გავაცნობიერე, რამხელა გაცნობიერებაში ვარ, მე მედიტაციაში ამას მივაღწია და იმას მივაღწია. მაგრამ რეალურად მაგალითად თავის უფროსთან ვერ აყენებს სწორ საზღვრებს და ვერ იღებს უპირობად, ხო? ანუ მატერიაში ვერ აბარებს გამოცდას, პრაქტიკულ გაკვეთილს ასე ვთქვათ, ვერ აბარებს. ამიტომ იწყებს ხოლმე ასე ფიქრს, რომ აი იცი რა, ის ვიღაცა სხვა არის ტოქსიკური. ამიტომ მე უნდა მოვერიდო ამ გარემოს, იმიტომ რომ მე ხავ მედიტირებ და მე უფრო მაღლა ვდგევარ ამ ყველაფერზე, ვიდრე ეს სამსახურია. ეს გარკვეულწილად შეიძლება ადამიანს დაეხმაროს კიდეც, იმიტომ რომ გამოღვიძების დროს ადამიანი ბევრ ენერგიას ხარჯავს და თავდაპირველად თუ ადამიანის ფსიქიკა მაგალითად არ არის ამისთვის მზად, ან ზოგადად ნატიფი ფსიქიკა აქვს, მართლა ძალიან ტოქსიკური ადამიანებისგან გარიდება ძალიან სწორი არის. შეიძლება არც იყოს ძალიან ტოქსიკური, მაგრამ მაინც კარგია თუ არის საშუალება რომ გაერიდო. მაგრამ გარიდება არ ნიშნავს იმას, რომ გულში სიძულვილი და ანტიპათია დაიტოვა. იმიტომ რომ თუ გაკვეთილი არის უპირობო სიყვარული და ადამიანმა ეს გააცნობიერება, მაშინ პრაქტიკაშიც ეს უნდა გადმოიტანოს და პრაქტიკულ გამოცდაზეც ეს უნდა ჩააბაროს. ამიტომ ადამიანი შეიძლება წამოვიდეს ასეთ სამსახურიდან, ან არ წამოვიდეს. მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ თავის გულში უკვე ფხიზელ არა მედიტაციურ მდგომარეობაში მიიღოს ეს ადამიანი უპირობად, შეიყვაროს და არ ქონდეს მისდამი განსჯა. ეს არის გაკვეთილი და წამოვა თუ არა სამსახურიდან, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეს შეუძლია გააკეთოს წამოსვლითაც და არ წამოსვლითაც. აქედან გამომდინარე, ბევრი მოხალისე სული ძალიან იტანჯება ხოლმე მატერიაში, თუნდაც მატერიის შექმნის კუთხით. იმიტომ რომ ასეთი ადამიანები არ არიან ამბიციურები, მაინც და მაინც მათ არ შეუძლიათ მოხალისე-სულებს ზოგადად არ შეუძლიათ ეს რაღაცა კარიერისთვის, რომ ვიღაცების თავზე გაიარონ ან რაღაცა კონკურენტ უნარიან სფეროში შევიდნენ და ვიღაცებს შეეჯიბრონ. ანუ ესეთი რაღაცები დიდად არ ხიბლავთ და არ შეუძლიათ, იმიტომ რომ რაც უფრო მაღალ გაცნობიერებაში არის თარისიტი, ანუ მოხალისე-სული, მით უფრო ხედავს ყველაფერს ჰარმონიაში და არ შეუძლია რომ დისჰარმონიულ მატრიცაში შევიდეს ვინმესთან კონკურენციაში. ან თუნდაც იბრძოლოს რაღაცისთვის, რომ ვიღაცას გაასწროს ან ვიღაცაზე მეტი იშოვოს ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში ეს ფაქტორები რო გავითვალისწინოთ, მოხალისე-სული რაც უფრო იგუძებს და რაც უფრო მეტი გაცნობიერებულობები აქვს თავის პრაქტიკებში, თუ სიზმრებში, თუ ზოგადად ასეთ რაღაცა მომენტებში, საკრალურ მომენტებში, მერე მით უფრო მყარ რეალობას ეჯახება უკვე მატრიცაში. ამას უმრავლესობა მოხალისე-სული აღიქვამს როგორც პრობლემას და ამას არ ქმნავენ, რომ აი ღმერთი მე მიწყობს გამოწვევას, რომ აბა ამას თუ შევძლებ და ეს არის გამოწვევა, მაგრამ ეს გამოწვევა არ არის, ეს არის ჩვეულებრივი გამოცდა, ხო? რომ თუ ჩააბარო თეორიული მასალა, ახლა დრო არის ჩააბარო პრაქტიკული გაკვეთილი. და ხშირ შემთხვევაში ადამიანები ფიქრობენ, რომ აი მე მატრიცა მიშლის ხელს. მაგრამ მატრიცა არ გუშლის ხელს, იმიტომ რომ ჩვენ მატრიცაში მოვედით გააზრებულად და ნებისმიერი სული დედამიწაზე მოდის თავისი ნებით და გააზრებულად. უბრალოდ ეს რა თქმა უნდა აღარ გვახსოვს მე, როდესაც მოვდივართ გარკვეულ ეტაპამდე, სანამ გამოღვიძება არ დაიწყება. აქედან გამომდინარე, მატრიცა არ არის ხელშემშელი, სულს თავად უნდა და ამ გამოცდილების მიღება, თავად უნდა და ამაში თამაში და თავად დაინტერესებდა, რამდენად შეძლებდა იმ მაღალვიბრაციული უმაღლესი მეს ენერგიის დაინტეგრირებას 3D მატრიცულ სხეულში და რამდენად შეძლებდა ამ ენერგიით შემდგომ მატრიცული თამაშების თამაშს. შესაბამისად, ადამიანებს, რომლებსაც მატერიალური პრობლემები აქვთ, ამ მდგომარეობაში არიან, ისინი არიან სულიერ ეგოში.
და ამ მდგომარეობიდან უყურებენ სიტუაციას და გონიათ, რომ მე ეხა ამაზე უფრო მეტი ვიცი, ამაზე უფრო მაღალ ვიბრაციებში ვარ, ამაზე უფრო მაღალ მდგომარეობაში ვარ და მე ეს პრობლემები არ უნდა მქონდეს. რაც მართლა ასე არის, უბრალოდ ეს პრობლემები არ უნდა მქონდეს იმითი, რომ შენ თვითონ ჩააბარო მატერიალური გამოცდები. მატერიაში იგივე გაცნობიერებულობები შემოიტანა, რომელიც ადამიანს ჰქონდა სულიერ პრაქტიკებში და სულიერ გაცნობიერებულობებში. აქ არის ასევე ის მომენტი, რომ ადამიანებს გონიათ, რომ რაც უფრო სულიერებაში სწავლენ, მით უფრო უნდა მოწყდნენ მატერიას. მაგრამ მასე არ არის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სამყაროში არსებობენ ისეთი ადამიანებიც, რომლებიც მოწყვეტილები არიან მატერიას, აღკვეცილი არიან ბერებად ან მონაზვნებად და მათ გააზრებულად უარი თქვეს მატერიაზე. მაგრამ თუ ეს აქტი ადამიანს არ აქვს გაკეთებული და ჩადენილი და სრულიად უარი თავისი გააზრებული მდგომარეობიდან არ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მაშინ ის არის მატერიაშიც როგორც მოთამაშე. და შესაბამისად ის არ უნდა განუდგეს მატერიას, იმიტომ რომ სულს თავად აინტერესებდა ეს გამოცდილება. პირველ რიგში ადამიანს, რომელსაც სთარსიც ამ შემთხვევაში, რომელსაც პრობლემა აქვს მატერიაში, არის რამოდენიმე ფაქტორი, რის გამოც ეს შეიძლება იყოს. ეს არის ის, რომ ის შეიძლება იყოს სულიერ ეგოში და მიუღებლობა ქონდეს მატრიცის, ხოლო მატრიცის მიუღებლობა თუ გაქვს, ვერ გექნება მატერიალური კეთილდღეობა, იმიტომ რომ მატერიალური კეთილდღეობა ზოგადად ქმნი მატრიცაში და მატრიცა გაძლევს ამ შესაძლებლობებს. ამიტომ თუ მისი მიუღებლობა გაქვს, მაშინ მისი ფინანსური მაჩვენებლების მიუღებლობაც გაქვს, ხო, იმიტომ რომ ფინანსები მატრიცის ნაწილი არის. შესაბამისად, პირველი გადასახედი ფაქტორი არის მიუღებლობა და აი ესეთი აზროვნება, რომ მე სულიერი ადამიანი ვარ, ან მინიმუმ მივისწრაფე სულიერებისკენ, გაცნობიერებლობისკენ და აი მატრიცა როგორი ცუდია. ანუ ეს არის პროტესტი მატრიცის მიმართ და ასეთ შემთხვევაში მატრიცისგან ჩვენ ფულს და სხვა მატერიას ვერ მივიღებთ. მეორე ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადამიანმა ის გამოცდები, რომელიც სულიერებაში გაიარა, პრაქტიკაშიც უნდა დაამკვიდროს და პრაქტიკაშიც უნდა ჩამოიტანოს. აქედან გამომდინარე, აქ ხდება ხოლმე კიდევ ასეთი რაღაცა, რომ როცა არის რაღაცა გაკვეთილის გაცნობიერება და რაღაცა სულიერი ცოდნის მიღება ენერგეტიკულ დონეზე და შემეცნებით დონეზე, შემდეგ მთავრდება, ანუ დროებით, ასე ვთქვათ, ჩერდება სულიერი განვითარება და არის დრო, როცა ეს სულიერი გაცნობიერება ახლა პრაქტიკაში უნდა ჩააბარო. როგორც კი ამას გააკეთებ, მერე ისევ გაიხსნება რაღაც ახალი გასაცნობიერებელი საკითხი მაღალ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე და მერე ისევ უნდა ჩააბარო გამოცდა მატერიაში. აქ შემდეგ ხდება ესეთი რაღაცა, რომ მოხალისე ხშირად იჭედებიან სწორედ მაგაში, რომ ვეღარც სულიერად ვერ მიდიან წინ და ვეღარც პრაქტიკაში ვერ მოქმედებენ, იმიტომ რომ იღლებიან ბუქსაობით ერთ ადგილას. და აქ გამოსავალი არის ის, რომ უბრალოდ პრაქტიკაში ჩააბარო მატერიალური გამოცდა, პრაქტიკული გამოცდა უნდა ჩააბარო და შემდეგ გაიხსნება ისევ სულიერი გზა. და აქ ხშირად არის ხოლმე გაჭედვა, სადაც უამრავი მოხალისე სული არის დღესდღეობით გაჭედილი. იმიტომ რომ არ ესმით ეს, რომ რეალურად მატერია პრობლემა არ არის. თუ პრობლემა გონია მატერია, ესე იგი პრობლემა შენშია. იმიტომ რომ სულიერება და მატერია არის როგორც თეორიული გამოცდა და როგორც პრაქტიკული გამოცდა, ერთმანეთის ნაწილებია. მატერიალურ სამყაროში უსაზღვრო რესურსია, რომ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ რამ მქონდეს, რაც მას სურს. უბრალოდ თუ ადამიანს ამის პროტესტი აქვს, მაშინ რა თქმა უნდა, ვერაფერი ვერ ექნება. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, როდესაც ადამიანი იწყებს მატრიცის გაშიფრვას და ზოგადად მისი მოქმედების გაშიფრვას თუ როგორ მუშაობს ის, რთულია რომ ამ ყველაფრით მიიღო. თუმცა ეს აუცილებელია იმისთვის, რომ ისგან სარგებელიც მიიღო. და რახან ჩვენ მაინც ამ მატრიცაში ვიბადებით და ვიზრდებით, რა თქმა უნდა, გვჭირდება მისგან სარგებლის მიღება, ხო? ამიტომ პირველი ეტაპი არის მიმღებლობა და ძალიან ნეიტრალურად აღქმა და იმის გახსენება, რომ ეს ყველაფერი ჩვენი სურვილი იყო და ჩვენი ნებით ვართ აქვს ყველა. და მეორე არის ის, რომ გავითვალისწინოთ, რომ ნებისმიერი ჩვენი სულიერი გაცნობიერება აუცილებლად უნდა დაიტესტოს და ჩაბარდეს უკვე მატერიალურ სამყაროში. შესაბამისად, სულიერება არაფრით არ არის მატერიისგან გაყოფილი, სანამ ჩვენ ფიზიკურ სხეულებში ვიმყოფებით. როცა ჩვენი სული დატოვებს სხეულს
მაგ შემთხვევაში ნამდვილად გაყოფილი ვიქნებით მატერიისგან, მაგრამ სანამ აქ ვართ, ჩვენ არ ვართ გაყოფილი მატერიისგან. ამიტომ ის ამბავიც ძალიან საინტერესო და დასაფიქრებელი არის და გასამახვილებელი ამაზე ყურადღება, რომ ადამიანი, რომელიც მაგალითად რაიმე სულიერ გზას ადგას, მისთვის ასევე მატერიალურ რაღაცებზე ფიქრი ხდება ძალიან უსიამოვნო და არ უნდა რომ ეს ყველაფერი აკეთოს და უნდა რომ სულ იმ რაღაცა ნეტარ მდგომარეობაში იყოს თავის მედიტაციებში. მაგრამ დროდადრო თუ აქეთკენ წავიდა და სულიერ ეგვოში გადავიდა ადამიანი, მერე რა თქმა უნდა ისევ მატერია უჭერს ხოლმე რომ აბა ეხლა აქაც მიაქცია ყურადღება. წარმოიდგინეთ რომ სულიერი განვითარება არის ცა და მატერია არის მიწა და ადამიანი ანუ სული სანამ იყოფება სხეულში, პირობითად ესე ავხსნათ, მას სჭირდება ცაც და მას სჭირდება მიწაც. ცა იმისთვის რომ გაცნობიერდეს და იოცნებოს და განვითარდეს, ხოლო მიწა იმიტომ რომ მყარად იდგეს მიწაზე. ამიტომ სულიერება და მატერია არ არის გაყოფილი, ეს დაახლოებით იგივე ნაირი გაყოფა იქნებოდა, ეხლა რო გვეთქვა რომ რომელი ჯობია მაგალითად არ უჭამო თუ არ დავლიო. ანუ რატო უნდა ვთქვათ რომელიმეზე უარი, როდესაც ფიზიკურ სხეულში ვართ და ფიზიკურ სხეულს ორივე ჭირდება. ამიტომ სულიერებასაც უნდა ქონდეს თავისი ადგილი ადამიანის ცხოვრებაში და დრო დათმობილი და მატერიალურ გეგმებსაც და მატერიალურ ნაბიჯებსაც. შესაბამისად ეს ორი რაღაცა ერთმანეთისგან გაყოფილი კი არ არის, არამედ იდეალურ წყობაშია და ბალანსშია ერთმანეთთან. ადამიანმა უნდა გააცნობიეროს ის, რომ აქ თავისი ნებით არის მოსული და უნდა ის მატერიალური თამაშები, რომელშიც არის. ჩვენ არავინ არასდროს ხელს არ გუშლის და არავინ არ გვიზღუდავს მატერიაში თამაშს. მიუხედავად იმისა, რომ მოხალისესულები აქ სრულიად სხვა საქმისთვის არიან მოსულები, მაინც არავინ არ გვიზღუდავს მატერიით ტკბობას, იმიტომ რომ მატერიაში ეს შესაძლებლობა არის. ანუ როგორც მაგალითად კინოში მივდივართ, იმიტომ რომ კინოთი დავტყვეთ, მაგრამ თან შეგვიძლია რომ პოპკორნი და რაღაცა სასმელი ან სასუსნაოდ შევიტანოთ და თან ამითაც ვისიამოვნოთ. სწორედ ასე არის. მოხალისესულს სულს აქვს თავისი მისია, თითოეულს თავისი მისია აქვს, მაგრამ ხელს არ გუშლის, რომ თან პოპკორნი მივირთვათ და ან რაიმე სასუსნაოდ და ამითაც დავტყვეთ და ეს ძალიან კარგიც იქნება, რომ ასე გავაკეთოთ. ასევე ერთ-ერთი სულიერი ეგოს ილუზია, რომელშიც მოხალისესული ვარდება ხოლმე, არის ის, რომ მას გონია, რომ ყველაფერი უნდა აიგრძალოს მატერიალური და მარტო სულიერებაზე უნდა გადაერთოს, იმიტომ რომ მარტო ეგ არის მნიშვნელოვანი, რისთვისაც მოვიდა. მაგრამ ასე არ არის, იმიტომ რომ მოხალისესული ისედაც მაღალი განზომილებიდან მოდის და ამ ცხოვრებას როგორც იცხოვრებ, მნიშვნელობა არ აქვს, ისევ იმ მაღალ განზომილებაში დაბრუნდები, მოხალისესულზე თან არანაირი კარმა არ მუშაობს, როგორც კი ის ხელს ტოვებს და აქედან გამომდინარე ამ ცხოვრებაში მოხალისესული რეალურად რას და როგორ გააკეთებს, ის მაინც თავის იმ მაღალ განზომილებიან სამყაროში დაბრუნდება. ამიტომ ამ სამყაროში მატერიალურ რაღაცებით სიამოვნებაზე უარის თქმა არ არის სწორი და ხშირად სულიერი ეგო ამასაც გვაჯერებს, რომ ყველაფერი უნდა შევზღუდოთ, ეხა უცებ არც ალკოჰოლი არ უნდა დავლიოთ, აღარც ხორცს არ უნდა ვჭამოთ, აღარც კლუბში უნდა წავიდეთ, აღარც უნდა გავიცინოთ ლამისა, ამ დონეზე მიდის ადამიანი ასკეტიზმში. რაც ძალიან ილუზორულია ასევე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სულიერი განვითარების ეტაპებზე და სულიერი განვითარების სხვა ეტაპები აქვს. რაღაცა ეტაპზე, რა თქმა უნდა, ადამიანს სჭირდება, რომ უფრო სუფთა ფიზიკური სხეული ქონდეს, იმისთვის, რომ უფრო მაღალ მდგომარეობებს მიაღწიოს და რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე სასურველია, რომ უფრო არ იყოს დაბინძურებული სხეული, თუნდაც ალკოჰოლით, ან სიგარეტით, ან თუნდაც მძიმე საჭმელით. მაგრამ არის სულიერ განვითარებაში რაღაც ეტაპები, როდესაც ეს უკვე აღარ არის ხელისშემშლელი ფაქტორი. მაგალითად, როდესაც ადამიანი უკვე 5D-ში გადადის ცნობიერად მეხუთე განზომილებაში, სულიერათაც და სხეულებრივათაც და ამ შემთხვევაში მას უკვე აღარ ამძიმებს, ან შედარებით აღარ ამძიმებს თუნდაც სხეულის ასეთი თუნდაც მძიმე საკვებით დაბინძურება და ასე შემდეგ. ამიტომ ესეც არის სულიერი ეგოს ნაწილი, რომ ადამიანს გონია, რომ ახლა ყველაფერზე უარი უნდა თქვას მატერიალურზე და ამითიც ბლოკავს იმას, რომ მერე ამ მატრიციდან მიიღოს სარგებელი, მერე ადამიანს უჩნდება ბევრი ვალები, ან პასუხისმგებლობები, ან ერთმევა რაღაცა მატერიალური სათამაშოები, იმიტომ რომ მან გააზრებულად მიიღო რეალურად გადაწყვეტილება, ხო, რომ მე ყველაფერზე თუ მატერიაზე უარს ვამბობ, მაშინ ფულზეც ვამბობ უარს, ხო, იმიტომ რომ ესეც მატერიის ნაწილია. ამიტომ ადამიანს ყოველთვის უნდა ქონდეს თვალები ზეცაში და ცაში, ხოლო ფეხებით ძალიან მყარად უნდა იდგეს დედამიწაზე.
ეს ყველაფერი ეხება უფრო თარსიდებს და არა დედამიწურ სულებს, თუმცა კატოს გამტარობით ვინც არიან მსმენელები, ძირითადად მოხალისე სულები არიან, იგივე თარსიდები არიან. ამიტომ ეს ინფორმაცია ყველა მსმენელს შეიძლება შეეხოს. რა თქმა უნდა, დედამიწურმა სულმა შეიძლება მოისმინოს ესეთი ინფორმაცია და მისთვისაც სასარგებლო იქნება, იმიტომ რომ ასეც დაეხმარება ეს წინსვლაში და განვითარებაში. კიდევ რა კითხვები შეიძლება იყოს ამ თემის გარშემო? რას ნიშნავს მატერიაში გამოცდის ჩაბარება? მატერიაში გამოცდის ჩაბარება. მედი მოვიყვანოთ მაგალითები. აი თქვათ ავიღოთ ესეთი მაგალითი, რომ ადამიანმა გააცნობიერა, რომ პირადი საზღვრები ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მაგალითად ვერ ეუბნება მეგობარს, რომ იცი რა, ეხლა საერთოდ არ უნდა მასთან საუბარი. თავთან ურჩევნია ყოფნა, საღამოს და მედიტაცია და ამიტომ დღეს ვერ უპასუხობს მის ზარს. და ამის მაგალითად შეიძლება უბრალოდ არ უპასუხოს ზარს, დაიგნოროს, ან რამე მოატყუოს, რომ აუცი რა, ეხლა არ მცელია. აი ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი იმისა, თუ რას ნიშნავს პრაქტიკაში ჩაბარება. ანუ თუ გააცნობიერე შენი უმაღლესი მდგომარეობაში, რომ პირადი საზღვრები მნიშვნელოვანია, მაშინ პრაქტიკაშიც ძალიან გულწრფელად და ძალიან სწორად, გულღიად და სამართლიანად უნდა გადადგა იგივე ნაბიჯი და მეგობარს უთხრა, რომ აიცი რა, დღეს ცოტა დაღლილი ვარ და თუ შეიძლება ხვალ მოვისმენ შენს პრობლემებს. დღეს ამის თავი არ მაქვს. მარტივი მაგალითი რას ნიშნავს პრაქტიკაში გაკვეთილის ჩაბარება. ახლა შეგიძლიათ ესეთი პატარა სავარჯიშო გააკეთოთ, რომ აი თუ ისეთ ეტაპზე ხართ, რომ მაგალითად დიდი ხანია ბუქსაობთ ამ სულიერებაში და ვერ წინ მიდიხართ და თან უკანაც მოხედვა არ გინდათ, ხო? საუბრობთ რაღაცა ეგეთ გამოცდაში ხართ გაჭედილი, რომ სულიერად რაღაც გაცნობიერთ და ენერგეტიკულად და პრაქტიკაში არ აკეთებთ მაგას. ახლა შეგიძლიათ გაიხსენოთ მაგალითად ბოლო ძალიან მნიშვნელოვანი გაცნობიერება რა გქონდათ, რის მერე თითქოს სულიერებაში წინ ვერ მიდიხართ და ეცადეთ, რომ ახლა აი ამ ბოლო გაცნობიერება რასაც გაიხსენებთ. შეიძლება ამ წუთას არ გაგახსენდეთ, მაგრამ რო დაჭდებით გაგახსენდებათ. როდესაც ეს გამოცდილება გაგახსენდებათ, მერე წარმოიდგინეთ უბრალოდ პერსონაჟი, რომელსაც ეს გაცნობიერება აქვს და ცხოვრებაში როგორ ქმედებს, აი მატერიაში როგორ ცხოვრობს ეს ადამიანი, რომელსაც ეს გაცნობიერება აქვს. და შემდეგ შეადარეთ თქვენ თავს, ანუ თქვენ რამდენად განსხვავდებით ქმედებებში ამ ადამიანისგან და ეცადეთ დააფიქსიროთ ის ქმედებები, რომელიც არის იმის საპირისპირო რეალურად რა გამოცდაც გაქვთ ჩასაბარებელი. ზოგადად მოხალისე სულებს არ ეზღუდებათ მატერიალური სახსრები, ზოგადად არავის არ ეზღუდება მატერიალური სახსრები, მაგრამ როგორც თქვი, დედამიწურ სულებს გამომდინარე იქიდან, რომ მათი განვითარების ნაწილი არის მატერიაში რაღაცების შექმნა და მიზნობრიობა მატერიაში. ამიტომ მათ შეიძლება კარმულად ჰქონდეთ კონკრეტულ ცხოვრებებში შეზღუდული. მაგრამ მოხალისე სულებს და უფრო მაღალი სიხშირიდან ჩამოსულ სულებს არ ეზღუდებათ, იმიტომ რომ მათ უკვე გავლილი აქვთ ეს მასალა და ნასწავლი აქვთ მატერიალური თამაშები სხვა რომელიღაცა განზომილებებში და სხვა მატერიალურ სამყაროებში. ამიტომ მათ მატერიალური პრობლემები გაკვეთილებისთვის არ ჭირდებათ, ანუ კონკრეტულად მატერიის შესასწავლად არ ჭირდებათ. მათ ასეთი პრობლემები შეიძლება ჰქონდეთ მხოლოდ მაგიტომ, რომ ვერ ხვდებიან, რომ მატერიაში აქვთ იგივე ენერგია ჩამოსატანი. ამიტომ თუ რამე ესეთ პრობლემაში ხარ გაჭედილი, დაფიქრდი, რა გაცნობიერება გქონდა ბოლოს და რას არ აკეთებ რეალურად პრაქტიკულ სამყაროში. იმიტომ როგორც თქვი, მოხალისე სულებს არ აქვს შეზღუდული მატერია, მათ ეს ტური უკვე დახურული აქვთ და ძალიან ადვილად შეიძლება ჰქონდეთ ნებისმიერი სახის მატერია, რომელიც მათ სურთ და შეუძლიათ ამის მატერიალიზაცია ძალიან მარტივად და ძალიან მალე. როდესაც ადამიანი არის უკვე 5D განზომილებაში, ცნობიერად და ენერგეტიკულად, მას ამის გაკეთება შეუძლია. მაგრამ ამის გაკეთებამდე სანამ მივა და 5D ცნობიერებამდე, მანამდე პრაქტიკაში აქვს ჩასაბარებელი ის გაკვეთილები, რაც მან 5D-ში გააცნობიერა და სწორედ ასე ხდება მატერიალური სხეულის 5D-ში აყვანა. ჯერ 5D ცნობიერება ირთვება და ცნობიერად ადის ადამიანი 5D-ზე და იხსენებს თავის 5D წარმომავლობას და შემდეგ პრაქტიკაში იგივე გაცნობიერებულობით მოქმედება უკვე აკეთებს იმას, რომ ადამიანი სხეულებრივადაც და გარემოების კუთხით, მატერიალური სამყაროს გარემოების კუთხითაც გადადის 5D-ში.
ამიტომ თუ სადმე მანდ ხართ გაჭედილი, ესავარდიშო ძალიან დაგეხმარებათ. კიდე რა კითხვები შეიძლება იყოს ამ თემასთან დაკავშირებით? ახლა ისეთი იმპულსები მომდის, რომ უბრალოდ დრო არის საჭირო ამ ყველაფრის გააზრებისთვის და ამიტომ აქ დავასრულოთ დღევანდელი ეპიზოდი და სხვა ეტაპზე მე შეიძლება კიდე გავშალოთ ეს საკითხი.